მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. დიდი ხანი მიზანმიმართული კამპანია არის მილიონიანი ქალაქის არჩეული მერის დიდი ურლავას წინააღმდეგ. ჩვენ აქამდე საუბრობდით პოლიტიკურ ზეწოლაზე და სამართალდამცავი ორგანოების ამბისტუნებზე, პოლიტიკური ზეწოლის ინსტრუმენტთა გამოყენებაზე. ეს გადაიზარდა უფრო პოლიტიკურ ტერორში და ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე, როდესაც ბენზინის ფასმა არათუ მოიმატა, როდესაც დენის და გაზის ტარიფების განახევრება არ მოხდა, როდესაც 16000 სოციალურად დაუცველი ოჯახი ბაზიდან ამორიცხეს, ისე არავის არ შეურაცხმევია ის რა სახსარი აქვს, ბუნებრივია ასეთ ფონზე პოლიტიკური ტერორი არის ერთადერთი იარაღი ბიზნა იმანიშვილის თავის. რა უნდა შევეძინოთ? ჩემი მეგობარია, ამაში არაფერი ახალი არ არის, მეგონა ყოველთვის და თან მეგობრებში, ოჯახის წევრებში, გარემოცვაში თუ იმეზე ვფიქრობ რა. ძალიან სწორად ცხოვრია, შეძლების დაგვარად, ერთ-ერთი არის გიგი, ერთ-ერთი პროფესორი. ამიტომ მოვედი მეგობართან საგულშემატკივრო. ეს უბრალოდ აბსურდი. ბრალდებით არის დაბარებული და უცხოური, უბრალოდ აბსურდული ბრალდება. მე სწორედ ერთ-ერთ აი ამ საქმეზე ვიყავი დაკითხული და მინდა დაგარწმუნოთ, რომ არავით არის კანონის დარღვევა იქ არ არის და ესეთი პრიმიტიული მიდგომა საკითხებისადმი, როგორც გამოძიებას გააჩნია რაღაც ესეთი ვარაუდებია დამყარებული და ეს არის კუდიანებული. მე ნამდვილ შუასაუკუნეებში სამწუხარო არის ძალიან რო თბილისის ყველაზე წარმატებული მერს, რომელიც ოდესმე თბილისის სკოლია ყოველ შემთხვევაში ბოლო საუკუნის განმავლობაში ალბათ დღეს უწევს აი ესე და დანიშნულებას აქეთ გადმოვიწიოთ რა თქმა უნდა სიარული ბიზნა ივანიშვილის და მისი ჯგუფის კაპრიზების და გამო ასე ვთქვათ თითიდან გამოწეულ თემებზე რას თავარია სასაცილოა რომ ერთ-ერთი კორუფციული ფაქტი ვერ ნახეს და ეზო შესასვლელიდან აქეთ გადმოვიწიოთ ნელა თუ შეიძლება საქმეების თემით უნდათ ასე ვთქვათ ამ კაცის პასუხისგებაში მიცემა და არ ვიცი ეს დიდხანს აგარძლდება იმიტომ რომ ეს არის სასაცილო უბრალოდ და ამას ხალხი თვითონ შეაფასებს ამურჩეველი შეაფასებს საბოლოო ჯამში და ის რეიტინგი რომელიც ბიზნა ივანიშვილს დღეს აქვს მას ნუ დაიმედებს ეს დიდხანს მას არ გაყოფა და მოვედით რომ რო მერს უჭერთ ხარს იმიტომ რომ ჯერ არც ერთ მერს თბილისისას არ გაუკეთებია თბილისისთვის იმდენი რაც გაუკეთა გიგი უგულავამ და თუ დაჭერაზე მიდგა საქმე ჯერ ისინი დაიჭირონ ვინც ძალიან ბევრი გააბუჩა მანამდე და მე მოვკითხოთ გიგი უგულავს თუმად მოახერხეს სულად გაკონტროლება ყველაფრისა რაც არის მათი სურვილი მაშინ ამ ქვეყანას როგორც თავისუფალ ქვეყანას მოუვალი არ იქნება მაგრამ ნამდვილად ვერ მოახერხებენ ნამდვილად იქნება ამ ქვეყანაში ოპოზიცია, ეს ოპოზიცია იქნება ძლიერი და სულ უფრო და უფრო ძლიერი დღითი დღე და მათივე მოქმედებები გვარწმუნებს იმაში, რომ ზუსტად ასე იქნება და 19 აპრილს იქნება ძალიან დიდი გამოსვლა ამ მთავრობის წინააღმდეგ დასავლური კურსისთვის, იმიტომ რომ სწორედ აი ამას ვერ პატიობენ ჩვენს მთავრობას ონიშენკო, ბატონი ონიშენკოს ჩამოსვლის ბოლოდინში მოკანკალე ეს მთავრობა ვერ პატიობს ვერც ერთ მოსიყვარულეს ამ ქვეყნესას იმას, რომ ყველა მათ ქვეყნებში გაგებული არის. შესაბამისად ამას ვერ მიიღებენ, ვერ ეღირსებიან, იქნება პოლიტიკური ბრძოლა და ამ პოლიტიკურ ბრძოლაში რა თქმა უნდა ჩვენ გამოვიყენებთ ყველა მეთოდს. იქნება ეს პარლამენტის ტრიბუნა, პარლამენტი, ქუჩა იქნება ქუჩა, სასამართლო იქნება სასამართლო. და გულწრფელობთ ქალაქის არჩეულ მერს გიგი უგულავას. გიგის გაუმარ! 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 გაუმარ!